ათარსად არ წავსულართ და აუცილებლად იგივე რეაქცია გვექნება აბსოლუტურად როგორც პოზნერის შემთხვევაში. არა ბოდიში, არამედ სწორედ ესაა გზავნილი, რომელსაც რუს მეგობრებთან ზურაბ აბაშიძეს აქტივისტები აბარებენ, თანაც სწორედ იმ ადგილიდან, საიდანაც 2 წლის წინ პოზნერის და მისი თანხლები პირების გაძევება დაიწყეს. პუტინის პროპაგანდის დაბადების დღე ამ რესტორანში უნდა ეზეიმა. ეს 2021 წლის 31 მარტს. მაშინ ხდებოდა, როცა პანდემიის გამო ქვეყანაში ტრანსპორტით გადაადგილების შეზღუდვა და კომენდანტის საათი მოქმედებდა. დაბრუნება იმავე ღამით მოსკოვში მოუწია. მალევე კი ზურაბ აბაშიძისგან ბოდიშიც მიიღო. კიბერკმარაზე გუშინ გავრცელებული ფარული აუდიო ჩანაწერით ირკვევა ისიც, რომ აბაშიძე არც ბოდიშს დასჯერდა და აქტივისტებს ნაცისტები, მახინჯები და სააკაშვილის მართულები უწოდა. ტაქსიც არისო, მართლა არ მახსოვს, რანაირად მოახერხეთ, ზოგი ფეხით მოდიოდა, ზოგი ვიღაცის მანქანით მოდიოდა. კომენდანტის არ თუ აღარ გვაინტერესებდა, იმიტომ რომ ყველანაირად შეურაცხყოფილები ვიყავით ჩვენი ხელისუფლების მხრიდან. ეს ადამიანები პოზნერი იქნება, ლავროვი თუ სხვა მსგავსი, დიპლომატები, პროპაგანდისტები, ჟურნალისტები და ასე შემდეგ. ეს ადამიანები ღიად უჭერენ მხარს საქართველოს დაქუცმაცებას და არიან ერთგვარი მათენაზე რო ვთქვათ გამправებლები ყველა იმ დანაშაულის, რომელიც საქართველოს მომხდარა. ამიტომ კი ნებისმიერ ადამიანს, რომელიც არის საქართველოს ოკუპაციის დაქუცმაცების მომხრე, ასე დაუხდებ. ოკუპანტებისთვის მოხდილი ბოდიშების შემდეგ კი ზურაბ აბაშიძე საჭიროდ არც ვრცელ განმარტებას მიიჩნევს. პოზიცია მხოლოდ ზოგიერთ მედია საშუალებას გააცნო და მხოლოდ ის თქვა, რომ საუბრის შინაარსი გაყალბებულია, თუმცა ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა აბაშიძე საკუთარი მოქალაქეების შეურაცხყოფაში ამხილეს. კარასინთან საუბრის დროს მან ნაცისტებად ის ახალგაზრდებს გამოაცხადა, რომლებიც 20 ივნისს გავრილოვის წინააღმდეგ იბრძოდნენ. თავად აქცია კი პროვოკაციად შეაფასა. აბაშიძე მაშინ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ ამ განცხადებით ამხილა. კვერცხის როლას ეძახის ბარბაროსობას და არ გახსენებია ცხინვალი და ნულზე გასწორებული თამარაშენი ჯვენი და სოფლები, რომელიც ბულდოზერით, ასე ვთქვათ, პირდაპირ მოასწორეს რუსებმა, ამ ხალხს კვერცხის როლის გამო უხდის ბოდიშს. ბოდიში მოიხადოს მართლა დიპლომატი თუ არის და გამოცდილი ადამიანი თუ არის, მოიხადოს ბოდიში 8-9 აგვისტოს დაღუპული ბიჭების ოჯახების წინაშე. მისი უფროსები ფაქტიურად თქვენ ნახეთ, რომ ტუქსავენ აბაშიძეს, ეს დაკუცვის ფონით საუბარი იყო, რატო არ გააფხილეს დროულად, რომ მათ ელოდებოდათ ესეთი წინააღმდეგობა ქართველი ხალხის მხრიდან. ვისი სახელით მოუბოდიშა ზურაბ აბაშიძემ პუტინის პროპაგანდისტებს და თუ არა პრემიერის, მაშინ რატომ რჩება ის სწორედ პრემიერის სპეციალურ წარმომადგენლად რუსეთთან ურთიერთობის საკითხებში? აპირებს თუ არა ღარიბაშვილი აბაშიძის გათავისუფლებას? მთავრობის ადმინისტრაცია ამ დრომდე დუმს ლაპარაკობენ, თუმცა უმჯობესია დუმდნენ ოცნების დეპუტატებიც. 90 წლის პოზნერი არც ოკუპანტია და საერთოდ არაფერს არ წარმოადგენს. ეგეონებით რომ ხუცი კაცის დევნა კვერცხებით, რაც არ უნდა იყოს გამაღიზიანებელი ჩემთვის მისი პიროვნება, არ წარმოადგენს იმ ღირსების მარჩენებს, რომელიც ჩვენ ერთს გააჩნია. ახლა როცა ოცნება ღიად რუსულ ძალად ჩამოყალიბდა და ოკუპანტთან ფრენაც კი აღადგინა, ექსპერტები აბაშიძის გადაყენებას გამორიცხავენ, თუმცა ამბობენ, რომ პრობლემა არა კონკრეტული ფიგურა, არამედ მთლიანად კარასინი აბაშიძის ფორმატია. ერთ-ერთი პირველი, რაც ბიძინა ივანიშვილმა ხელისუფლებაში მოსვლისთანავე გააკეთა, სწორედ ამ ფორმატის შექმნა იყო. კარასინი აბაშიძის ფორმატს უნდა გაემყარებინა რუსული ნარატივი, რომ ჩვენ დასავლეთი არ გვჭირდება რუსეთთან ურთიერთობაში და რომ საქართველო და რუსეთი ერთმანეთში მოილაპარაკებენ და მოაგვარებენ თავის პრობლემებს. ეს იყო რაც თავიდანვე შემოგვატყუა ივანიშვილმა. და მეორე, რომ კარასინი აბაშიძის ფორმატი გამხდარიყო მთავარი ფორმატი და ამით ჩაენაცვლებინა პრაქტიკულად ჟენევის მოლაპარაკებები. აფხაზეთი არასდროს გახდება საქართველოს ნაწილი. ეს სწორედ ვლადიმერ პოზნერის სიტყვებია. პოზნერი არასდროს იქნება სასურველის სტუმარი. ეს კი საქართველოს მოქალაქეების პასუხი, თუმცა არა ოცნების ხელისუფლების. მთავრობამ პუტინის პროპაგანდისტების კომფორტისთვის ძალისხმევა არც მისი ვიზიტის დღეს დაიშურა. პოზნერი სტუმრებთან ერთად აეროპორტამდე პოლიციის დაცვით მიაცილა. ამის შემდეგ კი საპატიო ჩარტერის შესრულება ჯორჯიან ეარვეისმა ითავა.
როგორც მოისმინეთ ოპოზიციაში ამბობენ რომ ერთადერთი და სულ მცირე რაც შეიძლება ახლა გააკეთოს ზურაბ აბაშიძემ არის ის რომ ბოდიში მოუხადოს ქართულ საზოგადოებას თუმცა როგორც ჩანს აბაშიძე ბოდიშებს მხოლოდ ოკუპანტებისთვის იმეტებს ჩვენ კი უკვე ორი დღეა უშედეგოდ ვცდილობთ მასთან დაკავშირებას და ამ დრომდე ჩვენს ზარებს ზურაბ აბაშიძე არ პასუხობს ამ დრომდე არ ვიცით ირაკლი ღარიბაშვილის პოზიციაც ამ ფარული აუდიო ჩანაწერის გამოქვეყნების შემდეგ გაათავისუფლებს თუ არა ის აბაშიძეს მისი სპეციალური წარმომადგენლის პოზიციიდან თუმცა რაც შეეხება თავად ამ ჩანაწერის ნამდვილობას საინტერესოა რომ YouTube არხმა კიბერკმარამ მანამდეც გაავრცელა რამდენიმე თვის წინ ზურაბ აბაშიძის ფარული აუდიო ჩანაწერი თუმცა ნაკლებად სკანდალური შინაარსის და მაშინ აბაშიძემ აღიარა რომ ეს ჩანაწერი იყო ნამდვილი.